თავდაცვის მინისტრმა ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო სასწავლებლის 8 ქართველი კურსანტი მიიღო ირაკლი ალასანია კურსანტების სწავლის პირობებსა და სამომავლო გეგმებს გაეცნო. ქართველები ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო აკადემიაში განათლებას 2007 წლიდან იღებენ. სწავლებას ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტი აფინანსებს. სრული კურსი 4 წელს მოიცავს. ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო სასწავლებელში ამჟამად 12 ქართველი ირიცხება. ძალიან სერიოზულ განათლებას იღებენ ეს ბიჭები. არიან მართლა ჩვენი ელჩები, წარმომადგენლები ამ აკადემიებში. და სიღრმე ცოდნის, мотиваცია ამ ახალგაზრდებს ისეთი მაღალია, რომ მე დარწმუნებული ვარ, როდესაც ისინი დაუბრუნდებიან საქართველოს სამხედრო შეერაღებულ ძალებს, კიდევ უფრო გაამდიდრებენ, კიდევ უფრო ქვედუნარიანს გახდიან ჩვენს არმიას. და მინისტრ შეხვედრა ძალიან კარგი შტაბშენებებით დასრულდა, იმიტომ რომ ვილაპარაკეთ, ვისაუბრეთ ჩვენ პრობლემებზე. და პრობლემებს ვიქნება რა თქმა უნდა აღმოიფრება ეს პრობლემები და დარწმუნებულები ვართ, რომ ყველას დაგვეხმარებით მე შეშ დაგვეხმარებით ჩვენ. დანარჩენი კიდე ჩვენ ვისწავლით, ჩამოვა და აუცილებლად გავაკეთებთ იმას, რაც ჩვენი ქვეყნის დასრულება.